სალამი ყველას, მოკლედ დაგიბრუნდით Standoff-ით ისევ და გამოვიდა გაახლება, საკმაოდ კარგი, გუშინ გამოვიდა გაახლება, მოკლედ გაახლებას ქვია Beholder Gambit-ი. ანუ Beholder Games-ი გამოვიდა მოუდი, როგორც ახალ წლებზე Hide and Seek-ის პონტი რო იყო და რა თქმა უნდა, ასეთ მოუდებს რო ვიღებთ, ვინ თუ არა გიორგი უნდა ყავდეს ჩვენ გვერდზე. გამარჯობა ხალხო. გიორგი Hide and Seek-ის ვიდეოშიც იყო და ეხლაც იქნება და რავი, მოდი აბა დავეჯიბროთ რა, ერთი ორი ხელი ვითამაშოთ, ვინ აჯობებს. აი ერთი-ერთზეა? ხო რა. ხო, ვითამაშოთ. რა ბიჭო, მომიგებ შენი აზრით? შე თავდაჯერება. წინაზე მომიგო. ერთი მე მოვუგე, ერთი ამან მომიგო. კაი, დავაი, დავიწყეთ. პატარა ჭრა იქნება მეგობრებო და დაგიბრუნდებით. დავიწყეთ. Maze. Maze ხო იცი რომ ლაბირინთია, ინგლისურის გამოსვლებს შენაბარებ. კაი, სად გარბი ხარ? ვერ მომკლავ, ვერა, უნდა გაიარო ბიჭო. დავაი. სად უნდა გავიარო? რა, სად უნდა მე ნუ დამყვევი. შენ ვინ დაყვევი? ლაბირინთი უნდა გაიარო ბიჭო. ვერ ხვდები. რას, რატო უნდა ახტე? რად გინდა, არა, მე კი ავხვდი, მაგრამ რატო უნდა ახტე? სიარულით უნდა გაიარო ლაბირინთი ძმა. აუ, ვერა, ოპა. არ გახვიდე ძმა ლაბირინთი, ნერვები არ მომიშალა. პირველი მე უნდა გავიდე. ოპა, ოპა. ო, ისე შემომხედა, გეგონება? მიხვდა ეგრევე. გავიგე ეხლა როგორც გავედი. უკან დავბრუნდი. მე ვერ გავედი ძმა. გამოვედი! პაპა გამოვიდა ბიჭო, შენ რა გეგონა წინაზე რომ hide and seek-ში მოიგე, თავში აგივარ და მოიცა ეხა ჯერ ერთი მოუდი მოვიგე. შევირგებ. კაი. Everyone is an enemy. უნდა მოჰკლო ბიჭო. ნინო არ მომკლა მეთქი ნინო. ერთი ერთზეა. შენ ოპა, ეს მოუდი მომწონს ძმა. ო! აუ, ვაკომ რაღაც ისინი დამიყენა. ეს იდეები ვერ ვთამაშობ. ნუ აურით ერთი ბიჭო, ბიჭო, აქ ეხა ერთმანეთს უნდა ვეფაითოთ, ეს ძალიან კაი მოუდი. მაღლა. მანდ რა გინდა? მანდ რა გინდა ეს დედამოტყმე? არა ჩემ ჩემ ბაზაზე როგორ გაჩნდი? შენი ბაზა არ არის. ბაზა არ მაქვს. რა ბაზა ძმა, რა ბაზა, სადაც ანუ ეგრე რანდომად აჩენს ხალხს. სადა ხარ ძმა? ეს ის არის, ხო იცი? რას მაგონებს იცი? ხერხიროა ფილმი, ხო იცი? რა შევთამაშობ ხერხი, ხერხი, არ მიყურებია ხერხი. რაღა დაგაცალო მეტი არ. ბიჭო, ეგ არის, ეს ზემოდან იყურება ეს ვიღაცა რა. 4-1, კარგია, 100 ქულისკენ ვი. შემდეგი მორი ქილი ვთამაშობ რა. 9 HP-თ გიორგი გაგამწარე, ნუ. მიიღე. მოკლედ. აი ეს ახრული გამოხდომები. ახრული გამოხდომები. ეხა ეს ვიდეოში ვინც დაინახეთ რამდენი ავაცილე, არ დამცინოთ ძმა. კაი, 6-2 100 ქულას წინ გაჩნდა ბიჭო ეს რა. მიიღე, აი, აი. ოპა, ოპა, გიო, და რა ბრუტალური ხარ გიო. ვა. მიიღე, აი, აი. ბიჭო, 6-4-ს ვაგებ ეგ. ბიჭო, ე! 7-5 კამბექი არა მომინდოა ბიჭო ეხა. კარაქიანი. არა ძმა. კარგი იყავი მართლა გიო. ტყვია მერე კიდე შეჩაუარა ძმა. საღო. ეს რა არის ბიჭო? შენ წინ გავარ და მოდი. აუ, წამო, წამო. აბა, აბა. რატომ არ მაქვს მე? როგორ ახტი აბა? ეკრანს ორჯერ დააჭირე. აუ, ეს ეხა გასასვლელია რაღაცა ისეთი. აუ, მივხვდი. ეს არის ისა. ისა, ეგ არის კი. Squid Game-ი ხო გიო? კი. რეალური Squid Game-ი ერთ და ნამდვილი. გადავედი ბიჭო. ვახ, არა, არ გამოვიდა. ეს ნახე რა. ე, მოდი აქ ძმა. გადახდი. აუ რა დებილი ხარ. ვაფშე ვერ ავხდი რა არის? ე. კაია? კარგია ბიჭო. შენი არა. აუ, რა დებილო დებილი ხარ ბიჭო, გზა გაგიხსენი და რა გააკეთე. ვერ ხდება და რა ორჯერ უნდა დააჭირო, ორჯერ უნდა ჩავარდი. აუ ამა ბიჭო, ერთი წუთი დაგვრჩა ძმა და რავი, იქნება გადავიდეთ, ორი პლატფორმა გადარჩა გასავლელი. ახტომა ხო გაქვს? კი არა და. ორჯერ უნდა დააწვო ძმა ეკრანს. ვერ გავაკეთე. ჯვრაზე არ ხდება ზოგჯერ. ბიჭო, მე რა გავაკეთე ძმა, ანუ ორი პლატფორმა დაგვრჩა და ვერ გადავდივართ. ანუ გულთხონთ ხართა. ვაფშე რაზე არ ხდება ვაფშე რაზე არ. კაი. ბიჭო, რა გავაკეთო, ერთი პლატფორმა უეჭველი თან. 19 წამი დარჩა და ერთი პლატფორმა. ბიჭო, არ ხდება ძმა. ერთი პლატფორმა აღარ არის დარჩენილი. არ ხდება ძმაო. მოვიგე? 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 უღრიალებ! აბა რა, ბიჭო. მოდი აბა მოასწარე. მინ ქონ ჩინგ ჩინგ შემოდი, შემოდი, ვაიმე. ერთი წამით პარკური. მეორე ხელში უნდა დამიქაჩო ძმა, თორე რა არის პარკური? ეს ამოიჭრებ. საუკეთესო თამაში. <laughs> უიდეალურესი ხო გიო? ვახ, ჩემ. აუ რა ფუ შენი სად გადავხტი ვაფშე. კაი, დავაი, დავაი, დავაი. უბნიდან უბანზე გადავდივარ. რა ნიჭი იკარგე. გიო, წაგვიმღერე ერთი, აბა შავ ღვინოს შალ უბლები ბანაობენ. მიდი გიო. აუ ეხა ვარ მსოფლიო ჩემპიონი და პარკურში. კი. ისე ამაში მაინც რომ მომიგო, კაი იქნება. ვახ, აქ რას ვშვებით ეხლა აქ? მოდი არა, აქ არ გავა. ო, ია, მივიგე. მოკვდი ეგრევე. ბიჭო, მე რაღაცა პარკურ მოუდ activated რა. ერთი ჩავარდი და მაგის მერე ხოდზე ვარ. ჩავარდი, არაფერი ხოდზე არ ვარ, მოგატყუე წეღან ყველაფერი ვაფშე. აქედან მაგრძელებინებს? ეს რა პონტია? იქნება აქ გამომივიდეს რამე. ბიჭო რა. მიწაირდი უკვე ამ თამაშმა რა. <laughs> წინააღმდეგი მე. წინააღმდეგი არა ითამაშე ძმა ნერვებს მომის. უყურე ამას ერთ. აგერ ძმაო გავწყდი შუაზე, მაგრამ მე არ წუწუნებ. გავედი მგონი. ვაიმე გთხოვ, რამდენი წამი დარჩა? <gasps> რამის ჩავარდი ბიჭო? არანაირი სტრესი ძმა. Confident, დავაი! გადავედი. ანუ გიო რა, ანუ ნავარჯიშები არ ვარ არა და ანუ ერთი ხელი შემოვედი ძმა. რამდენი ქულა გაქვს? 380 საგებ. ბიჭო რა ქანა? 480 საგებ გიო, რაღაცა უნდა ქნა ძმაო. ბოლო არის ეს. Hidden target-ები, ანუ ეხა ნახე რა პონტია, უნდა იპოვო ისინი რა. გასასროლი როა, ხო იცი? როგორ აგეხსნა? სამი ზნეები უნდა იპოვო და ესროლო მოკლედ რა, დამალული. აჰა. მაგარი სამი ზნეები იპოვე. ძალიან კაი, ძალიან კაი. მეც ვიპოვე ეგ სამი ზნეები ეხა, შენ მოყვები. მე მგონი აქაც მოვიგებ. რა მოდი რა, რა სამი ზნეი შენ. უნდა ესროლო და გვერდზე იყურე, აგევსება ნელა-ნელა. რა მევს? რა აგევსება და რამდენს გაარტყი გიწერს. მე ჩუმად ვარტყა, უკვე ხუთზე ვარ ასული ჯიგარო. სად მეწერე? აი ეგ, აი. გვერდზე. ახ, სად არის კიდე სამი ზნეები? ხუთი ვნახე. წყნარად, ე შენი, როგორ მოყვება ეს ნახე? სად არის, სად არის, სად არის? სამი ღა დარჩა. რა სამი ღა დარჩა? სად? ორი. ორი ღა დამრჩა. ერთი ღა დამრჩა. სად აპოულობ, სად არის? ძალიან გიო და დაგრჩა ეგრე ძმაო ამ რაუნდში. შემდეგ რაუნდში იმედია რაღაცას იზავ, თორე ეგრე არ გამოვა ძმა. შენ ეხა ვერაფერს ვერ იგადრებ სხვას. ოპა გიო და დამამცირე ეხლა? <laughs> რა გააკეთე? ბიჭო, ერთი სამი ზნე ვეღარ ვიპოვე ბოლო. იმიტომ რომ მე ყველაფერი ვიგებ. რაღაცა ქამბექი, რამდენი იპოვე? ექვსი. აჰა, მაინც ვერ მოიგებ მაგრამ. ყველა ვიპოვე. და ეხლა ფინიშის ხაზზე უნდა შევარდე 5 წამში. აბა რა. აბა რა. აბა რა. ყველა მოუდი მოვიგე. ვერ მოიგე ვერაფერი. ყველა. ხუთიდან ხუთი არა, ექვსიდან ექვსი ავიღე. 580. მოკლედ, ძალიან გავერთეთ. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც გვიყურებდით. გიორგი ბევრი ეცადა რა. რა მერე რევანში გინდა მერე ამისთვის? არა. გინდა რატო არა? არა, მეგუები ამას. კაი. მოკლედ, კიდევ დაუბრუნდებით ამ მოუდს და ვითამაშებთ, ძალიან გასართობია და მოკლედ, რავი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ვაფშე იმისთვის, რომ გვიყურებენ და ხო. მოკლედ, ნახვამდის და დაგიბრუნდებით მალევე შემდეგი ვიდეოთი. კარგად იყავით.